ლეიბორისტული პარტია ლუდსახარშ კომპანია ზედაზენს ისტორიული ფაქტების დამახინჯებაში ადანაშაულებს. სოსო შატბერაშვილი ამბობს, რომ ფირმის სარეკლამო რგოლებში საქართველოს ისტორიის ეპიზოდები არასწორად არის გადმოცემული და ეროვნულ სიმბოლოებს ლახავს. ლეიბორისტული პარტია რეკლამის შესახებ კანონის დაცვას და რეკლამის ტრანსლირების შეწყვეტას მოითხოვს. ჩოჩელმა არც მეტი და არც ნაკლები თავისი ლუდის კარგად გაყიდვის, სარფიანად ვაჭრობის და კარგი მოგების მიზნით წაბილცა კიდევ ერთხელ დავით აღმაშენებლის სახელი, მისი საფლავი და თქვენ ხედავთ რა სამარცხინო რეკლამა დაამზადეს და გადის ყოველდღიურად ტელევიზიებში.